ანუ ხალხნო, რამდენი ხანია YouTube-ის ვიდეო არ გადამიღია და ვგიჟდები ამ პროცესზე. ალბათ TikTok-ამდე რო YouTube-ი დამეწყო, აქ უფრო მეტი გამომწერი მეყოლებოდა ვიდრე TikTok-ზე. არ ვიცი. I guess we never know. ეხლა ჩამოვედით მეგობრის აგარაკზე. თიანეთში ვართ. აქ წინა წელსაც ვიყავით, მაგრამ როგორც მახსოვს, ძალიან დავიწვით და ეხლა არ არის ისეთი მზე, რომ ძალიან დავიწვათ. მაგრამ მაინც ფრთხილად უნდა ვიყოთ. გვაქვს აუზი, იქეთ ტენისიც არის, პოკერიც მოგვაქვს. სახალისო ვლოგი გელოდებათ, ასე მგონია. ამიტომ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. აუ, წინა წელს როგორ მახსოვს, აი აქ ბურთიც გვქონდა და აი აქ ვთამაშობდით ხელბურთს. არა, ფრენბურთს. ეს არის ჩვენი აუზი. თან ნელ-ნელა ეხლა დაგათვალიერებინებთ სახლსაც. ბიჭები ეხლა მაღაზიაში არიან გასულები, რაღაც პროდუქტები რო იყიდონ. მანამდე დაგათვალიერებინებთ სახლს. როგორც გითხარით, იქეთ არის აუზი, ჰამაკი, აქაც გვაქვს პატარა ჰამაკები. ეს ჩამოიწევა. ეს არის ტენისი. წინა წელს მახსოვს, აქაც ბევრი ვითამაშე. როგორ იხსნება ეს? ტენისია მოკლედ რა. მოდი ჩემს ოთახსაც განახებთ. ეს არის მისაღები. აქ როგორ ინთებოდა შუქი მოიცა? აქ შუქი როგორ ინთებოდა არ მახსოვს. აი ეს პოკერი უნდა ვითამაშოთ, ეხლა განახებთ. სასწაული პოკერია. ეს მანქანაში რო გვიდო აირია. ეხლა აგიყვანთ და დაგათვალიერებინებთ ჩემს ოთახს. ეს არის აქ პატარა ჰამაკი. ყველაფერს ჰამაკს რო ვეძახი, იღადავეთ. ლა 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 ლა. ცოტა აურზაურია, ეხლა მოვედით. და ესეც აივანი. ეს ნახეთ რა მაგარი ცივი ყავა გავაკეთე. ბავშვი ეზოდან ამოვიდა და ტრუბოჩკები აბა. ბიჭო, მაკრეტება, აი ეს ტრუბოჩკები. ეხლა თვითონ რომ მოიტანე რა მეტი საშუალება არ არის. მეტი არ ჭირდება. აი ერთი ცალი გავადე და რას წყურია თუ რა. კიდე უნდათ. ხო, მაგრამ არ უხდება ეხა ის ეგ იდეაში არ იყო გათვლილი იმისთვის, რომ უნდა მიგეყოლებინა, ეგ იყო ვიზუალი, ესთეტიკა. ანუ არ უნდა გვეჭამა და გადაგვედო, შეგვენახა. არა, კი, მაგრამ აი ეს ერთი ცალი რა, ანუ ესთეტიური. შიგნით ჩაგეგდო. ხუთი კოვზის გამოტანა დაიზარა და ეგ გამოტანა. აუ! მოკლედ YouTube-ის კონტენტი მოვიფიქრე მეგობრებო, ჩემი პოდკასტი. აი აქ მექნება ჩემი პოდკასტი. სტუმარს დავპატიჟებ ტრუბოჩკებზე. რაც დარჩა იმაზე ოღონდ. რაც დარჩა, აბა ეხა ახალი ძვირია. ძვირია. აგერ ქეში არის, დაუშვათ რამე რო დაჭირდეს, რა ვიცი სტუმარს. რავი, ფული არის რა, ინვესტიცია იდება რა. სკამები ტყდებან, ანუ შესაძლებელი გაქვს. ბიჭო, მთლიანი ტანით არ დაჯდე. რას ქვია? ნახევრად უნდა იდგე. აი ნანო ნეკოს YouTube-ი და პოდკასტი, აი ნახე რა ძენს რა ეხა მინუსებში გადამიყვანე შენ. ეხა რა გავაკეთო, ინვენტარი მჭირდება მე კონტენტისთვის. ისმენ. თავს სახლში ხო არ გრძნობ შემთხვევით, ჩაწიებ ეხა. ფულის მეტი რა მაქვს. წაიღოს ქარმა. ქარმა წაიღოს? ქარმა წაიღოს. მე მომეცი, რაღა ქარმა წაიღოს. ვაფშე არ იცი, ხო? კაი, მოვალ. როგორც იქნა მოვიდა ეხლა აუზის დრო. ზისგან დამცავი თუ არ წავისვი მე დამერხევა. ეს გაფუჭდა. ვიდეოს ვიღებ. მეთმა დაახრჩვეს ერთმანეთი. ფუტკარი! აქ იცი რომ ყველა მეგრელია. მოკლედ ვირუჯები ეხა და იმედი არ დავიწვები. თან პირველი ზაგარია ვაიმე. იდეაში 5 საათია, მაგრამ აი უკვე ვგრძნობ რომ ვიწვები. ეხლა კალორიები უნდა დავწვო სასწრაფოდ. ცივი ყავა რო დავლიე იქ ნაყინით რა მეგონა. სულ რო 2000 ნაბიჯი გავიარო, კარგი იქნება რა. ანუ აი რა მაგარი ამინდი იყო და ეხა ისე აცივდა რომ რა ვიცი თან რომელი საათია ჯერ 8 საათიც არ არის. აი უფრო ღამე საშინლად აცივდება აქ. ძალიან მაგრად შუქია და ეხა მწვადები შეიწვება და დავსხდებით. ოფიციალურად ვიყინები, ეხა მე აქ რო გავცივდე, შეიძლება გავგიჟდე. მოკლედ გათენდა და ეხა ისეთ საშინელ ხასიათზე ვარ, შეიძლება არ ვიცი, აი რაღაცა დავლეწო. ტელეფონი გავტეხე. აი ხა ტელეფონის გატეხვა მინდოდა მე. აი ხა დაურთავ აქ კადრებს რა დაემართა. უბრალოდ მედო ჯიბეში და გადმომივარდა. და სახე გაძვრა რა. აი ვერ ნორმალურად ვერაფერს ვერ ვაჭერ. აი იდეალური დილა არის, აი იდეალური დილის დასაწყისი არის, ოღონდ მართლა. რა ვიცი, დღესაც აქ ვაპირებდით დარჩენას, მაგრამ სავარაუდოდ წავალ და რა ვიცი, გუშინ კარგი დღე იყო ძალიან. <laughs> იმენა, როგორ სევდიანად გიყვებით, ხო ატყობთ. გუშინ საღამოს არაფერი ისეთი არ გაგვიკეთებია, ნუ როგორ არა გავერთეთ ძალიან. პოკერი ვითამაშეთ, მერე ფეხბურთს უყურეთ, გავღიზიანდით. მერე ცოტა ვიჭორავეთ, Mobile Legend-ი ვითამაშეთ და ნუ უკვე დავიძინე და დღეს გეგმა გვქონდა რომ დილით ადრე ავდგებით თქო, ზაგარს მივიღებთ თქო. მაგრამ როგორც ხედავთ, მზე არ არის. ეხლა ვფიქრობთ რომ პოკერი ვითამაშოთ. დაახლოებით არის 2 საათი თუ 3 საათი და მერე უკვე ნელ-ნელა წავალ სახლში რა. ამ ვლოგს აქ დავასრულებ, მადლობა რომ მიყურეთ ბოლომდე და შეხვედრამდე. იმედია ჩემ ტელეფონსაც რამე ეშველება და გააპდეითებთ.